მოგესალმებით. Დღეს 4 შაბათია და მე ბუკავარ კობეშავიძე ვიწყებ გადაცემათაცით კონსულიუმ ბუკასთან. Მე როგორც შეგვიდით წინა გადაცემის დროს, ჩვენ ყოველ ჩვენ ლაივ გადაცემის დაწყების თანავე განვიხილავთ ხოლმე თითოეულ თემას, მოკლედ რა თქმა უნდა, რომელიც იქნება სავარაუდო თქვენთვის საინტერესო და აქტუალური გამომდინარე იქიდან, რომ ახლა ჩავთო მეც ლაივი გავაგრძელებ. Ce se va face? Da, ce va face? Ca o chestie. Mă iubesc, leva, dar ce va face? Ce va face? Ce va face? Mă duc. Bucat sau alt. Și se va face zile, n-a să-l sau grobi. Nu se ghice, au o gară, se mișta, se mișta, nu e. Da, uite, gamarduba în timp. Da, vi s-au grăbit home, im temaze, actualul temaze, romeli, certicul este gamarduba și ce pacientul am obțeles. Trebuie de li, ce ni aseti cicli din gaundin, are ce ni gada ce mi se poate am șechit cu cicli din gaundin, are trebuie de li actualul tema, obțeles, ce ni s-a obra, ori o dată suti, gonoria stan, dacă și revit. Gonoria gahlaut, gonopochit, gamuțoiului, infecțiul dava de ba, romnis gadacema, hteba skesobrivi gzit, da, rogor ce se hobe misi gamuncoevi aziane ben șart sa skesob, traktis, da sistemi, și nacime zomle bi zecniane epitelumi dare în hobe amopenile viho. Magalita rogor ce avis para uretul gzebi, sakoshevis, paravi epitelumi, asevenc ori naclavis, lorcovani garsi, da, ase șerle. Ჩვენ რამოდენიმე უფრო აი ასე ვთქვათ გავრცელებულ რომელიც პაციენტებს უფრო მეტად ხდებათ ხოლმე ეს არის აი გავრცელებული გონორეული ასე ვთქვათ ინფექციით გამოწვეული რაღაც პრობლემები ეს ერთ-ერთი არის მაგალითად გონორეული კოლპიტი. გონორეული კოლპიტი როგორც წესი ხდება ხოლმე ბავშვებში, ორსულებსა და ქალბატონებში რომელიც ძალდებიან მენოპაუზაში. Nu, rotcat, gonoreul, colpitis, gamunine, basi, rotcat, ho, gamunadeni, arihome, rogorcesi, piruli, da, ambros, hteba, kide, pibrinis, armukna, pibrinis, ce sa pamisa, imitoro, antibati, exudati, am gamunadeni, gonoreis, dros, gonoreul, colpitis, dros, ce ițau schome, didi dozi, pibrinokins, da, ce sa pamisa, veri, dar da, ihme, mugu, pe pibrin și da, გამარჯობა ქალტონინი, დიახ, შეგიძლიათ არ დავუსვათ შეკითხვა. შესაბამისად, ფიბრინი მე ხელს უწყობს შეხოცებით პროცესებს, როგორც საშოს ლორწოვანში, ასევე შეიძლება იყოს სასქესო პრაქტიკით, ასე რომ მისი მიმდინარეობა, როგორც წესი არის ხოლმე ქრონიკული, გამწვავების ფაზა ნაკლებად აქვს, როგორც თუ გამწვავების ფაზაში არის გონორეული კოლპიტი, მაგ შემთხვევაში აუცილებლად არის ხოლმე სუნიანი გამონადენი. Ასევე ძალიან ხშირია გონორეის დროს გონორეული ურეთრითი. Ანუ საშასქესო, უბრალოდ საშაფე სისტემის ანთება, ხო? ამ დროს გამოვლინება პირველ რიგში არის შარდვის დროს წვა, ქავილი და აუცილებლად ჩხლეტის შეგრძნება და ამას უკვე თან ერთვება ტკივილი. როდესაც გამწვავების ფაზაშია აუცილებლად თან ერთვის აუცილებლად ეს არის ჩირკოვანი მოყვითალო ფერის გამონადენი, სუნიანი გამონადენი, რომელიც ერთ-ერთი დამახასიათებელია გონორეისთვის სამწუხაროდ. ასევე ჩვენ ხდება კიდევ გონორეული, მაგალითად არის ხოლმე გონორეული პროქტიტიც კი, როდესაც ხდება სწორი ნაწლავის, ასე ვთქვათ, არეში, ან სწორი ნაწლავში შეწრა, ასე ვთქვათ, ბაქტერიისა. Შესაბამისად, ჩვენ ასევე გვაქვს ხოლმე როგორც წესი გონორეული ენდოცერვიციტი, მაგრამ გონორეული ენდოცერვიციტის ცალკე ასე ვთქვათ, გაშლა არ არის აუცილებელი, იმიტომ რომ იგივე თითქმის იგივე სიმპტომია რაც გონორეული კოლპიტის დროს და პირველი და წამყვანი აქ არის როგორც წესი ეხლავე უპასუხო ბატონინსაც, როგორც წესი აქ არის წამყვანი ხოლმე გამონადენი ჩირკოვანი. მისი დიაგნოსტიკა, გონორეის დიაგნოსტიკა, ხო ემყარება საშოს ნაცვის ბაქტერიოლოგიურ და ბაქტერიოსკოპიურ გამოკვლევას. Და რაც ეხება მკურნალობას, მკურნალობა
როგორც ესე არის ხოლმე სტაციონარული, როცა არის გამწვავებული ფორმა გონორეისა და ხდება ანტიბიოტიკო თერაპიით. როგორც წესი ხოლმე ერთი კვირა ყოფნის უნალობას, ხოლო ნაკურნალებია თუ არა ქალბატონი, აუცილებლად 3 თვის განმავლობაში კურნალობის დამთავრებიდან აუცილებლად კეთდება ანალიზები და შემდეგ უკვე ფიზიოლოგიური თუ მედიკამენტოზური, ასე ვთქვათ, პროვოკაციების შემდეგ აღებული ნაცხში, როდესაც გონოკოკების რაოდენობა აღარ ფიქსირდება, აქ ნიშნავს, რომ პაციენტი უკვე განკურნებულია აბსოლუტურად. აი ეს ორიოდე სიტყვით მინდოდა დღეს მესაუბრა გონორეაზე. Ну, შემდეგ გადაცემაში დავაანონსებ, რომ სავარაუდოდ ალბათ არ იქნება ვულვითი ან ვაგინიტი, არ ვიცი, იმიტომ რომ ველოდებით ახლა ჩვენ კიდე პროცენტულად თუ რამდენს დაინტერესებს ეს თემა. ახლა გადავიდეთ ჩვენ უკვე შეკითხვებზე. პირველი შეკითხვა მოგწერა ქალბატონ ნინიმ, დიდი მადლობა რომ გიყურებთ მოგესალმებით. წავიკითხავთ თქვენ შეკითხვას. ეხოსკოპიაზე ვიყავი 19 კვირის ორსული ვარ და ბავშვს აქვს თავზე კისტა. საშიშია თუ არა? ძალიან ნერვიულობა. იცით რა არის? რო თქვა რომ ეხლა საშიში ნაკლებად, უბრალოდ საყურადღებო მომენტია, თუმცა ორსულობის დროს ამას ვერაფერს ჩვენ ვერ შევცვლით, რა თქმა უნდა, და კიდევ უნდა გადაკონტროლდეს. ბუნებრივია, ეხოსკოპიური კვლევები ეხლა 19 კვირის შემდეგ იწევთ თქვენ რამოდენიმე ეხოსკოპიური კვლევა. Და შემდეგ უკვე როცა გააჩნდება ახალშობილი, ანუ დაიბადება ახალშობილი, აი შემდეგ შემოწმდეს თუ რა სახის კისტა აქვს თქვენს ამ ეტაპზე ნაყოფს, ხო? ხა საშიში არის თუ არა, ეს სამწუხაროდ ძალიან ძნელია ხა ზეპირად გითხრათ მე ეხოსკოპიაზე რა კისტა ინახა. როგორც წესი ხოლმე ესეთი პრობლემები მოგვარებადია და არანაირ პრობლემას არ იწვევს ნაყოფთან. შესაბამისად სანერვიულო არ აქვს, უბრალოდ საყურადღებო მომენტი არის და ცოტა ასე ვთქვათ არასასიამოვნო გახლავთ, როდესაც ნაყოფზე ეხოსკოპიურად რაღაცა პრობლემას აღმოაჩენთ, ხო? პირველ რიგში რა თქმა უნდა, ვერტიკალურად და წარმატებულს ვისურვებ და დიდი მადლობა რომ გიყურებთ. ჩვენ ახლა როგორც ყოველთვის წავიკითხავთ იმ შეკითხვებს, რომლებიც ეპიკვირის მანძილზე, როდესაც ჩაიქრო ჩვენ შაბათქვირის გარდა, რა თქმა უნდა, 4 შაბათიდან 4 შაბათამდე მოგვივიდა ჩვენ საიტზე. ჩვენ წერს, ეს არის. მზიაქ წერს, ისევ და ისევ გამეორდები, რომ გვარებს არ ვითხოვთ ჩვენ. ქალბატონი მზიაქ წერს, რას ნიშნავს საკურცხების პოლიკისტოზი? საშიშია თუ არა ეს დაავადება და კორნალოგისტვის არის თუ არა საკმარისი 3 თვე? ასევე მაინტერესებს, შეიძლება თუ არა ამ დაავადების გამო ვერ ფეხმძიმდებოდეს ქალი? ძალიან კარგი შეკითხვაა, არაერთხელ გვისაუბრია ჩვენ საკურცხვის პოლიკისტოს და ნაკავშირებით, ანუ ეს სამედიცინო ენაზე ასე რომ ვთქვათ, ეს არის შტეინ-ევენტალის სინდრომი. და რაც გამოიხატება გასაგებ ენაზე რომ ვთქვათ, მრავლობითი კისტოზური ჩანართები არის ხოლმე საკვერცხეში. შესაბამისად, როდესაც ასე ხდება, ვერ ხერხდება საკვერცხეში ფოლიკულის მომწიფება და ას შესაბამისად კიდევ უშლის რა თქმა უნდა ფეხმძიმობას ხელს. Ну, როგორც წესი, ხა კონსერვატიული მკურნალობა შეიძლება ჩატარებული იქნას, მაგრამ როგორც წესი, მინდა ვთქვა, რომ კონსერვატიული მკურნალობა მაინდამაინც აქ დიდ შედეგს ვერ გვაძლევს, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, და საკმარისია თუ არა 3 თვე. როგორც წესი, 3 თვე საკმარისი უნდა იყოს, თუ დაეკვირდება ამ მკურნალობას. თუმცა ხან ბოლომდე განკურნება პოლიკისტოზისა მედიკამენტოზურად ვერ ხდება სამწუხაროდ და აქ უკვე კეთდება ქირურგული ჩარევა, ანუ ლაპაროსკოპიური მეთოდით და ხდება საკურცხების დრენინგი. ქეთინო მოგწერა, გამარჯობათ, ვარ 22 კვირის ორსული და მაქვს ნევა დაახლოებით 130-140-ზე. პირველი ორსულობა მაინტერესებს, ამდენად საშიშია ეს ნევა? სვამ ნიფედიპინს გინეკოლოგის დანიშნულ, მადლობა წინასწარ. Ну, როგორც წესი, ახლა ორსულობაში მოგახსენებათ, წნევა არასასურველია, ხო, რა თქმა უნდა. თუმცა ეს მაჩვენებელი, რომელსაც ახლა ქალბატონი ქეთევანი წეს, ოდნა მომატებულია და უკვე თქვენ დანიშნული გაქვთ ნიფედიპინი. შესაბამისად, ამ მედიკამენტით ჩვეულებრივად შესაძლებელია, რომ ეს წნევა დარეგულირებული იქნას და დაიწიოს თავის ზღულ მაჩვენებელზე, რომ რა ნორმაშიც გაქვთ ხოლმე წნევა. Ну, 120-70-ზე ორსულისთვის ეს აბსოლუტურად ნორმალი, 130 მოგხსენება, 140 ცოტა მაღალი გახლავთ. ეკამ წეს, გამარჯობა, მაინტერესებს, რა პრობლემას წარმოადგენს საშილოსოს წინ გადახრა?
საშეოსოთ ჩვენ წინაგადაცემაში ლევარ შეკითხები არ მოდის მე მგონია თუ შეიძლება რომ ნახო საშეოსოთ წინ გადახრა ანუ ანტე ვერსია მეორნაირად ანტე ოპოზიცია ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ ეს ფიზიოლოგიური მომენტია და არანაირი კომუნალობა და პრობლემას არ გამოიწვევს განსხვავებით უკან გადახრის აი უკან გადახრის შემთხვევაში საშეოსოთი აქ პრობლემა შეიძლება დადგეს დაფებძიმების განაყოფიერებს ასე ვთქვათ. შესაბამისად, ამ დროს ხო, ანტევერსიის დროს მაგალითად არის ხოლმე ჰიპერანტეფლექსია, ეს ნიშნავს საშულოსნო სტანსა და საშულოს ელშორის განვითარებულ ნაუჩი, რომელიც აბსოლუტურად ფიზიოლოგიურია და არანაირ პრობლემას როგორც წესი ანტევერსია, ანუ ანტეროპოზიცია წინ გადახრა საშულოსნოში არაფერ პრობლემას არ იწვევს. Ketty წელს ორსულობისა და ინფექციის დროს შეიძლება სოდიანი წყლით გარედან მობანვა, ჩამომდის ყვითელი ჩირქივით ხელი, რაღაც მომწვანოს სუნიანი გამონადენი ალბათ. ეს ბოლოს აღარ დაგვიკონკრეტა. Ну, ეხლა ყვითელი ჩირქივით ხელი, რაღაც მომწვანოს სუნიანი გამონადენი გარედან მობანვა, რა თქმა უნდა, ამას არ უშვილის. აგა უცობა თან ორსულობაა. აა და წეს რომ თან ორსულობა და ინფექცია არისო. და შესაბამისად აქ უნდა გარკვეული იქნას თუ რა ინფექციასთან გვაქვს საქმე და უცობა დაინიშნოს შესაბამისი კურნალობა. იმიტომ რომ მარტო სოდიანი წყლით გარედან მობანვა ამას არ თქმა უნდა ბუნებრივი არ უშვებს. ასე რომ თუ გიყურებს ქეთევანი ვინც მოგწერა ეს შეკითხვა კარგი იქნება რომ მიმართოს გინეკოლოგს და შესაბამისი კურნალობა დაინიშნოს. არაფერი მობანო ამას არ უშვებს. მარიამ წელს გამარჯობა. პირველი ორსულობის დროს ჰქონდა ტოქსიკოზი სამ თვემდე. მეორე ორსულობის დროსაც მექნება თუ არის იმის შანსი რომ მეორე ორსულობის დროს არ მქონდეს ტოქსიკოზი. ესე ძალიან კარგი შეკითხვა, თუ ძალიან ბევრს უჩდება ხოლმე ეს შეკითხვა ჩვენ პაციენტებს რომლებიც მოდიან კონსულტაციაზე. იცით რა არის საერთოდ პირველი ორსულობის დროს სამ თვემდე ეს არის დაახლოებით 12-13 კვირა ორსულობისა, ანუ პირველი ტრიმესტრი და შესაბამისად ლევან თუ შეიძლება კონკრეტისო გასცე პასუხი რა შეკითხვები აღარ მახსოვს როგორ გამომგზავნო და ქალბატონ ერთი შეკითხვას დაგუნდა მე ქალბატონ იქეთი წეს რომ რაღაცა შეკითხვებს ვერ გზავნიო როგორ გამომგზავნო. პირადში მოგწერენ ქალბატონ ქეთევან ეხლა ჩემი ასისტენტი მოგწერს, მოგწერთ უბრალოდ. დიდი მადლობა რომ წერთ. თეოდეოს მივესალმები კიდევ ერთხელ აუცილებლად გაგცემთ პასუხს ეხლავე რომ დავამთავრებ ქალბატონ მარიამის შეკითხვას. ტოქსიკოზთან დაკავშირებით. ანუ პირველი ტრიმესტრის ტოქსიკოზი ეს ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ ორსულობის ერთ-ერთი ნიშანი გახლავთ მოგეხსენებათ. შესაბამისად კურნალობა ნამდვილად არ ჭირდება, თავისი როგორც წესი გადადის ხოლმე. და რაც შეეხება ის შემდეგ ორსულობაზე ექნება თუ არა ტოქსიკოზი, ესე დაწვრილებით ან გექნება თუ არ გექნება, აი მარიამს მიმართავ თუ გიყურებს. ტოქსიკოზი ეს ძალიან ძნელია და არ იქნება სწორი ჩემგან რო გითხრათ, არ გექნებათ, არ გექნებათ, ხო ბუნებრივია. თუმცა არ არის აუცილებელი რა ხა პირველ ორსულობაზე განვითარებული სხვადასხვა ეს ახლა პათოლოგია არ არის, მაგრამ თუნდაც სხვადასხვა პათოლოგიები აუცილებლად გამეორდეს მეორე და მესამე ორსულობაზე. ეს ასე არ ხდება რა თქმა უნდა. ენა ჩვენ საიტს მიგრუნდები თეო წერს. ბატონო მოყავ გამარჯობაო. ცაკვის ორსული ვარ და მაქვს პაზმული ხელა, განსაკუთრებით რამი დიდხანს მიძლება ხოლმე და ნაყობზე ხვარი მოქმედი და საშიში ხვარა. თეო სპაზმური ხელა ნაყობზე დიდად არ იმოქმედებს, უბრალოდ შეიძლება ისეთ ვადაზე ბრძანდები ცაკვის ორსულზე, რომ შეიძლება მაგალითად დაიჭიმო საშოსოს, საშოს მუცლის წინა კედლის ან პრესო ეძახი. უცოცინა კედლის კუნთები და შესაბამისად შემდეგ ამან წარმოშოს უკვე საშულოსნოს ტონუსი. ამიტომ ეს სპაზმური ხოლმე აუცილებლად ექიმი თერაპევტის მიერ უნდა იქნეს აღმოფხვრული. ეს არ არის ნორმა, ნაყობს არ შეუქმნის კიდევ ერთხელ უძახი არაფერს, აი საშულოსნოს შეუქმნის იგი და გამოდერო შეიძლება დაიწყოს საშულოსნოს ჰიპერტონუსი და შემდეგ ამას დაახლოებით მე კურნალობა. ამიტომ კარგი იქნება თუ ამ სპაზმურ ხოლმე შესაბამისი მედიკამენტები და არსებობს იცი ორსულობის დროსაც შეიძლება მისი მკურნალობა და ხმარება, შესაბამისად შეგიძლიათ ნებისმიერ დროს მიიღოთ ეს მედიკამენტები და ეს სპაზმური ხოლმე მოგეხსნათ.
Eguke, ჯობია ამ გინეკოლოგმა დაგინიშნოთ, ეხლა მე პირდაპირ ეთერში დაქვა მაპატიეთმა დანიშნოს ვერ მოგცემთო. შესაბამისად, ან თერაპევტმა, ან გინეკოლოგმა შეიძლება დაგინიშნოთ პრეპარატები, რომელიც ამ სპაზმურ ხველას კიდევ ერთხელ ხას უნდა სპაზმი მოხსნას, სპაზმურ ხველას მოიხსნას. გადავიდეთ ისევ ჩვენს ასე ვთქვათ მოსულ შეკითხვებზე. Leila წერს, გამარჯობა, მენსტრუაცია მქონდა 20-ში, სანამ დავიკითხავ მაშინ ქალბატონებმა მომიშნო არ წამიკითხავს. ქალბატონი ნაზიმ წერს, დიდი მადლობა რომ გიყურებთ, მადლობ შეკითხვისათვის. გამარჯობა ბატონო ბუკა, ჩემი მეგობარი 10 წელია ვერ ორსულდება, ჩაიტარა ყველა საჭირო კვლევა და წესებშია ყველაფერი. რასთან შეიძლება კონდეს საქმე? ქალბატონ ნაზიმ, დიდი მადლობა რომ წერთ და გიყურებთ. Убрало кинцит ра არის საკმაოდ ძნელია ჩემთვის მამაკაცის ჯანმრთელია თამ წერს ძნელია ხა ჩემთვის აქ ძალიან ბევრი ფაქტორია იმისა თუ რატო ხდება მაგალითად ხაისმევან ხო ძალიან კარგი მე ხა ეთი წუთი ქავეტონ ქეთის ვეთვი ჯივიძეს რო აი მოგწერა ჩემმა ასისტენტმა ლაივში ჩააწერა ის ლინკი რაზე შეგიძლია გამოგზავნოთ ხოლმე შეკითხვა და პირდაპირში შეგიძლიათ ვკითხოთ ასე რომ პრობლემა არ არის რაც შეეხება ქავტონაზე თქვენ შეკითხვას აი აფი წელი სტერილობასთან დაკავშირებით საკმაოდ ძნელია ხა ასე ერთი რაღაცა კონკრეტული მიზეზი გითხრათ იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი არის სამწუხაროდ მიზეზები რომლებიც უნდა ვეძებოთ თუმცა აფი წელი და ყველაფერი წესში რო არის აქ რაღაცა შეიძლება იყოს გამოყარული ან შეუსაბამოა შეიძლება ანუ მეუღლის მეუღლეებს შორის რაღაცა სისხლის ჯგუფის კონფლიქტი შეიძლება ერთ-ერთი მიზეზი იყოს. შეიძლება ხას უსვევალცულად, ან მაგათად შეუსამო ვერ ეცმება ერთმანეთს მამაკაცის სპერმა კვეცხუჯრა, ანუ კი ჩვეულებრივად არაფერი პრობლემა არ აქვს, ანუ ვერ ხერხდება განაყოფიერება, ამიტომ აქედან ერთად შემგან რომ მე გითხრათ რაღაც კონკრეტული ეს რამოდენიმე მაგალითი მოიყვანა ასე ვთქვათ რა, და რომელი არის ხა პრობლემა ის ძალიან ძნელია, 10 წელი გამბატონო, დადის იკვლევს კურნალოს და უსმობა არ გება. ეს საკმაოდ რთული პროცესია, რეპროდუქტოლოგიური პრობლემა, რომლის აღმოფხვრაც საკმაოდ რთულია ხოლმე, მაგრამ რა თქმა უნდა გაძლევადია და უსურვებ თქვენ მეგობარს, რომ მალე გახდარიყოს დედა. მადლობა კიდევ ერთხელ ვიყურებთ და წერთ აქტიურად. აი ისე მიუბრუნდი გამბატონო რელას კითხვას. გამარჯობა, მენსტრუაცია მქონდა 20-ში. ეცუთით ეს მენსტრუაცია მქონდა 20-ში, ჩვეულებრივად დამთავრებიდან დაახლოებით 1 კვირის შემდეგ დამეწყო სისხლიანი გამონადენი. მაინტერესებს ისი ბრალი შეიძლება იყოს, ან რა გამოკვლევა ჩავიდა, მუცლის ქვედა არის და წელის ტკივილი მაქვს. Ну, ასე ანამნეზურად რო ავიღოთ, ეხლა რასაც წერს გამოტონი ლეილა, სავარაუდოდ აქ არის საშულოსოს კვანძოვან მიომასთან გვაქვს საქმე. ვინაიდან რადგანაც აი მენსტრუალური ფუნქციის მოშლა, ეს მოშლა ხო, იმიტომ რომ მენსტრუაცია დამთავრდა და ერთი კვირის შემდეგ დაიწყო სისხლდენა და მუცლის ქვედა არის და წელის ტკივილი, ეს როგორც წესი ხოლმე პაციენტი როცა მეუბნება აი ესეთ კონსულტაციებს ვარ მომზადებული ჩემთან პაციენტთან მეუბნება აი ესეთ ასე ვთქვათ ანამნეზურად ამ ჩივილებს, აქ რა თქმა უნდა პირველ რიგში ჩვენ მივდივართ იმაზე რომ აქ ხომ არ არის საშილოსნოს კვანძოვანი მიომა და აქ რა უნდა გავიკეთო ან რა გამოკვლევა? პირველ რიგში აუცილებლად უნდა გაკეთდეს ექოსკოპიური კვლევა და ექოსკოპიურ კვლევაზე დადგინდეს არის ხომ არ არის აქ მიომა, პოლიპი ნაკლებად, იმიტომ რომ წელის ტკივილი და მუცლის ქვედა არის ტკივილი ნაკლებად, იცის პოლიპა, თუმცა რა შეიძლება პოლიპიც იყოს და პოლიპი იწვევდეს საშილოსნოს კვანძოვანზე მაგ საუბარი, პოლიპი იწვევდეს სისხლდენას, ხოლო აი წელის ტკივილს მაგალითად და მუცლის ტკივილს შეიძლება მიომა იწვევდეს, მაგრამ თუ ყოველ შემთხვევაში აქ აუცილებელი რომ გაკეთდეს აუცილებლად გაკეთდეს აუცილებლად გაკეთდეს ექოსკოპიური კვლევა. აი ქალბატონ ქეთევანი ისევ დაგვირუნდა და წერს დიდი მადლობა რომ არსებობს იმედის კლინიკა. დიდი მადლობა რომ თქვენ არსებობთ, თქვენნაირი ხალხი ძალიან დიდი მადლობა. ჩემ ოჯახს აქ კლინიკასთან შეხება არაჩვეულებრივი და პროფესიონალური ხარდო. და დიდი მადლობა ქალბატონ ნინო ოქროპიაძეს. დიდი მადლობა ქალბატონ ქეთევან თქვენ რომ ასე გვენდობით. მიაწერს გამარჯობათ, ვარ 2 თვის ორსული, ანუ 800 კვირის დავა კონკრეტებს, სანამ დაუჩებოდი ბევრი წამლები მაქვს მიღებული, არ ვიცოდი რომ დარჩენილი ვიყავი, საშიშია თუ არა ეს.
იცით რა არის უკვე 8-9 კვირის ორ სულთან ეხა მანამდე რა წამლები აქვს ქავტონაზე დიდი მადლობაო დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ ეხა ესე საშიშია თუ რა გააჩინა ეხა რა წამლები აქვს მიღებული ხო რაღაცა არის მედიკამენტები რომლებიც აი თუნდაც ემბრიოგენეზის დროს ან როდესაც ემბრიონი ყალიბდება და უკვე ნაყოფად უნდა ჩამოყალიბდეს აი მაშინ შეიძლება რაღაცა პრობლემა თან ქონდეს საქმე რომელმაც შეიძლება თავი იჩინოს ორსულობის ბოლოში უკვე როცა იმშობიარებს ხო ქალი და უკვე ახალშობილს მიიღებს თუმცა ესე წინასწარ საშიში არ არის გააჩნია რა წამლები აქვს მიღებული აი ეს არის მთავარი თუ ეხა ისეთი მედიკამენტებია რომლებიც ტოქსიურია ნაყოფისთვის რა თქმა უნდა საშიში იქნება და აქ შეიძლება სხვადასხვა რაღაც პრობლემები წამოვიდეს მარიამ წერს შესაძლებელია თუ არა ორსულად დარჩენა, როდესაც მეძუძური ხარ და არ გაქვს მენსტრუაცია აღდგენილი. ძალიან კარგი კითხვაა, ძალიან აქტუალური კითხვაა. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. შესაბამისად, მეც პასუხს არ დავახანებ და გავცემ, რა თქმა უნდა. კი, შესაძლებელია, რომ მეძუძური დედა დარჩეს ორსულად. თუმცა, იშვიათია, საკმაოდ ლაქტაციის პერიოდში, როდესაც არის ლაქტაციური ამენორეა, ან მენსტრუაციის შეწყვეტა, დარგეს ხოლმე ორსულობა, თუმცა რა თქმა უნდა, შესაძლებელია აბსოლუტურად, როგორც თეორიულად, ასევე პრაქტიკულად, ასე რომ აქ დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, ამიტომ არის ხოლმე, რომ როცა აი მაგალითად ქალბატონი ნაკეისრალია და მისთვის რამოდენიმე ხანი ხო უმჯობესია ორსულობა არ დადგეს, ურჩევთ ხოლმე, რომ მეძუძური როცა არის, სანამ არის მეძუძურია და მაინც ნუ ენდობა ლაქტაციურ ამენორეას და თავი დაიცვას მექანიკური საშუალებებით. ასე რომ ეს არის ყველაზე სწორი. სახელი კი რა დავიკითხე. ისე ლელა წერს ახლა. გამარჯობა, მაინტერესებს ყელში სოკოს არსებობა. რომელ ყელშია? არც. რატო ლელა თქვენი ძი რომელ ყელში? კანდიდაო და ტონზილი ალბათ ზედა ყელში. ტონზილით მოწავემ თუ შეიძლება ხელი შეუშალოს ორსულობის დადგომას, ან ორსულობის პერიოდში ნაყოფს მიატანოს ზიანი. საერთოდ ესეც ძალიან კაი შეკითხვაა, საერთოდ ტონზილიტი ეს გახლავთ, ან გლანდები და ტონზილიტი არის ამ გლანდების ანთება. საკმაოდ მწვავე არის ხოლმე როგორც წესი, როდესაც ტონზილიტი ვითარდება, აქ ორსულობა შეიძლება ორსულობის დადგომასაც შეუშალოს ხელი. და ორსულობის დროს საკმაოდ დიდი პრობლემა შეუქმნას როგორც ნაყოფს ასევე ორსულ ქალბატონს. შესაბამისად ძალიან კარგი იქნება ხოლმე, როდესაც აი როცა არის გლანდები ქვია, ანუ ტონზილები ასე ვთქვა, გაკეთდეს ტონზილექტომია, ანუ გლანდების ამოკვეთა, იმიტომ რომ ნუ როცა ახლა დიდ პრობლემას არ უქმნის ხოლმე ტონზილები, ხო, ნუ არ კვეთავენ, თუმცა ორსულობაში საკმაოდ დიდ პრობლემას უქმნის პაციენტებს, საკმაოდ. და როდესაც ტონზილიტია მწვავე აუცილებელია, ანუ სოკო ყელშიო, აუცილებელია, რომ ჯერ ეს იკურნალოს პაციენტმა და შემდეგ იფიქროს ორსულობაზე, თუ რა თქმა უნდა ოპერაციული ჩარევა მას არ დარჩება, ანუ ტონზილექტომია გლანდების ამოკვეთა არ დარჩება, აუცილებლად უნდა მიხედოს ამ პრობლემას, იმიტომ რომ შეიძლება ორსულობაც არ დადგეს და შეიძლება კი არა აუცილებლად, თუ ტონზილიტი ისე განვითარდა ორსულობის დროს, აკლო დიდი პრობლემი შეუქმნას, როგორც ნაყოფს, ასევე დედას, ანუ ორსულ ქალს. ინა წერს: გამარჯობა, ვარ 11 კვირის ორსული, მაქვს ტოქსიკოზი, ვა დღესა ყოველს ტოქსიკოზი კაცო. გარკვეული პერიოდულობით დაახლოებით კვირაში ერთხელ ვაგებინებ ყვითელი ფერის სითხეს, რასთან მაქვს საქმე, რომელი ანალიზ გაკეთება საჭირო? სულ ნაბახუსებზე ნუხად გალოტონ ინა და მაგასთან გავსაკ. ტოქსიკოზის დროს აი ეს ყვითელი ფერის სითხე, ეს არის ასე ვთქვათ კუჭის წვენი, მოყვითალო მომწვანო ფერის. აიმიტომ რომ როგორც წესი ხოლმე ტოქსიკოზის დროს საკვებს ვერი ნარჩუნებს ორსული ქალბატონი, არაფერი ანალიზი გაკეთება არ ჭირდება ქალბატონინას, რამოდენიმე ხანში სადღაც ორსულობის ალბათ 15-16 კვირამდე ეს პრობლემა თავისით მოგვარდება. Ну თუ არ მოგვარდება და არის ხოლმე პაციენტი, მე მყავს მაგალითად ასეთი პაციენტი საკმაოდ რთული, რომელსაც პირველი ორსულობის დროსაც მთელი 9 თვის განმავლობაში, ანუ იმ 40 კვირის განმავლობაში ორსულობის რაც გრძელდება, ქონდა პირღებინება, ანუ ტოქსიკოზი, პირღებინება დღეში 10ჯერ, 20ჯერ და დღესაც ასე გრძელდება, ну, მკურნალოდ შესაბამისად, პერიოდულობით ოსულთაპათოლოგიური დაყოფილება ეხმარება და
Mainz, așa cumva, nețot așeba abs, am căm pacient, dar le-am cai gogona, da, este probleme mas abs. Așa ro, este tii ram ro, cumva ro, ai pilon corsloba ze, condat oxicos de meorize argi, cumva an piiki, așa tii ramen am duat arars ara arxteba, da, analizis găke tebat, amit abze, calotonina zara peri arcipteba. Moge salme bit, var ozdarua iris, ezogurna, mahuleona, hak. Ce da, scuza, și voi vorbi. Poate s-a vorbit, tu ai văzut, dar o acuie s-a usulit, o s-a usulit, asta se și TSA și conda o trida, suam dio, eutiroxin, s-a uzat 100 ml, miligramian so. Asta la gavi, că te-ai de urde sa mnoc, ai stuar, sa ce ai de cum nu viziti, dar ai stuar, ar ami sa și. Nu, ori da sami, odin am omat ebuli, kidev, ceva, tu mi s-a nu, aș care da gireguli, da ureguli, da, ca văd că rusul nasesc problem, tu o trico da o. Ce s-a bă, mi s-a endocrinologa saciro care a uțile bele, a vina indar, adică teli oslobis gamma loba și eu zdar la care i-a ales pacientii, kidev, ca ca s-o sua, teli oslobis gamma loba și a uțile tu na ceartul lui cose, kimi endocrinologi, ginecologa metat, ca văd că rusul ales oslobas. Ce s-a bă, mi s-a, a, Rakuya, Rakuya Kera. At Zalian Argi Shedegi Guaps, am șem treba și am danișul lui Shedeg, ma cream rapom de corecția. Su mudam sa ce vreau să vizat de tu la ineva, sa și sma ce ne beri. Etop Ers, Madluba e tot rogut urert, ta și ai tot spus, din Madluba, am ajuns la planul sa ce e socoita, ridic ascolba ce au lui sa ce e socoita. Ideea este că vitui prangul sa cheie socoeta standard, ca și de vit prangul sa cheie socoeta, es gahlav, extraperitonealul sa cheie socoeta, nu, scoada scoa, arată scan scoa, obibia, cum sa ga, tau și droze, am ascunde, tau și cveneba. Ai cveneba, e extraperitonealul sa cheie socoeta, i se odi sa cico, didi hani, ma ai texul sa azemeti, od sa azemeti, sa uclo, periodic, anul antibioticoterapia îți trebuie boda, dar nu mai îți trebuie boda calsa care s-o pete, dar cât te boda imitom rom, natalebi, nasit cu at, am infecții, gami tarebi, natalebi, șansi iho. Nu, scoate scoarea, dar scan scoarea lui bia. Nu pe peritonul, extra peritonul, nu pe fiero peritonul, mi se axni scare se ședi care s-a șos o zluși, dar se șende, dar șende, magram. Acum mi da, dar am atât o isrom, prangul lui Sakei, e greț o debuli, prangul lui Sakei Sokweta, am extra peritoneal lui Sakei Sokweta, e treba holod, am holod pe ori Sakei Sokweta, e tot rac gamul lui Sulia, gamul lui Mitida, gamul sau lui Sakei Sokweta, izga e treba. Gasul lui Bibi, nu cateterizația, ar treba, tu s-a dat mintea otparo. Ce e tam? Ce e spune Nica? Și s-a dat zat, s-a dat goac, dar nici mine, asta e proiectul bednieri, ugeac Sakei Sokweta, ia, sunt cu alt. Ce am modificat, sa fie socoeta, icați acum rog, peritonizare, șarvis bușis, cateterizația, icați trebuie la meugle, monacile, s-a absorturat pacientii, iar teta monacile, s-a absorturat bușis, dar va treba și, așa cum a zis, Didi, Ganska, Didi, Arhteva, mai înțelegi, Xteva, s-a și losno, mai înțelegi, Xteva, a zis, Didi, Ganska, sa fie socoeta, prangul s-a dat, ce-o vreau bușis, e absolut, dar e zis, dar a na ახალი ასე ვთქვა სტილი რომელიც შემოვიდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ პრანგული საკეი სოკვეთა ეს გახლავთ იგივე ექსტრაპერიტონეალური საკეი სოკვეთა რომელსაც საქართველოში რამდენი წლების და საუკუნეს ვერ ვთქვა წლების წი სანამ იქნებოდა ეს ვინც ეს გამოიგონა ეს პრანგული საკეი სოკვეთა ის პრანგი და ასე შემდეგ ასე შემდეგ მანამდე ჩვენი ღვაწლმოსილი ექიმები აწყობა გარდაცვლები ნატელი და სანტელი მაცულებს შეულებრივად აწარმოებენ თუმცა და maximum de vidobeden am manipulații წარმოებას. Აი ეს არის განსხვავება. Შესაბამისად, მე რომ ვკითხოთ, მე პირადად პრანგულ საკეის სოკვეთა დიდად ამომწოს. Თუმცა რა თქმა უნდა ვაკეთებ. როცა პაციენტი ითხოვს, ვაკეთე პრანგულ საკეის სოკვეთა, თუმცა დიდი, ასე ვთქვა, ტაშის დაკვეთ მეთოდს არ ხვდები და საერთოდ საკეის სოკვეთას. Იმიტომ რომ ყოველთვის ჯობია ფიზიოლოგიური შეგუება, როცა ამის შესაძლებლობა პაციენტს აქვს. Катерина, ეს იმედია ეთო თუ ისე ვიყურებ მაქსიმალურად შევძელი რა დამოწურავ გასული გამეცა ფრანგულ საკეის სოკვეთას და დიდი მადლობა საკმაოდ აქტუალურია ეს შეკითხვები და ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეკითხვებისთვის. Катерина, ეს იცით რა მაინტერესებს? არ ვიცი ჯერ. ექოსკოპია თუ ამავნებელი ნაყოფისთვის, ბევრი ეხოს გაკეთება საფრთხეს უქმნის პატარას. ესე ძალიან კარგი შეკითხვაა. Da, gamigia homero, pacientele, ambo, vedro, ai ehoscopia, gamigia, magalitat,
ori Cristina, kide miceps sitqaze, ai kide ro gaviketo. Es khu ar daskhivebs napobs. Ara, ekhoskopii daskhivebs ar khteba, imito ro ak shukis chrilit khteba ekhoskopiuli, zalen ukheshat ro aqsna. Ekhoskopiuli kleva, didi madloba vetoqses, didi madloba tken, araphris, asve tvkat, didi madloba gviqorebt. Ase ro ekhoskopia randomis unda patsients inden sheule gaiketobs. Uprald ari ragatsa, ekha tu patologiastan gvak, ragatsastan sakmi da ragatsa interesebs ekis magdro sheileba. Ai magalitad 6 ekhoskopiis, 4 ekhoskopiis magdro gaketes 10, 15 da ase shemeb. Chveulobva. Uprald a rotsa fiziologurat mimdinareobs morsuloba da aranari gartulebastan ar gvak. Anaqobis kul gartulebas vamok magalitad antedis khuli, kho? Ar gvak rame sakme. Ak im garda im vizitebisa romelis aris sakhmelnikos mier shedgenil da klinikishi da garatsesit shedgenil am ekhoskopiebis garda namdvat agar ari aucilebeli ro o patsientva gaikedos 20-30 ekhoskopia organizmis ganmavobash tuntsaga absolutvat shesadze sheuzlia aranai problemas ar uknits napos nel tsers gamarjoba 34 kviris var da maks muslis tivili ასევე ბავშვი ძალიან აქტიურია, აქვს ერთჯერადი არამჭიდრო მარკუჟი კისერზე. მაქვს აკვერცხების წიწკნის შეგრძნება, რამდენად საშიშია, ჩემი მდგომარეობა ძალიან ნერვიულო. Ну, кабатон ნელის მინდა უთხრა, რომ ოდნავ სანერვიულო აქვს, გამომდინარე იქიდან, რომ ჯერ მაინც ნადრევა კითხება, 34 კვირა მოგეხსენებათ, 36 კვირა რომ თავდება და 37 კვირი დამოკეთრო ორი კითხება ნაყოფი, შესაბამისად უკვე ნადრევ შობიარობაზე აღარ არის საუბარი. Ak როგორც ჩანს არის საშუალოს ჰიპერტონუსი და არ არის გამორიცხული ეს ჰიპერტონუსი მერე არ გადაიზარდოს უკვე სამშობიარო მოქმედებაში და დაიწყოს უკვე ნაადრევი მშობიარობა და მიიღოს ქალბატონ მერე ნაადრევი ახალშობილი რომელსაც შემდეგ დაჭირდება რეანიმაციული ჩარევა ხო და გამოზრდა და კიუეზი ასე თქვა დაერო აწვენენ ხოლმე რაღაცა უთხედი ასე თქვა კიუეზი ქვია მოკლედ მაგას მე ჩემ პაციენტებისგან გამიგია ეს და იმიტომ ეს 4-5 რაღაცა პლაზმაში შეაწვინეს ჩემ ბავშვიო. კიუესი ანუ ეს 4-5 პლაზმაზე არ არის. აი ესეთ რაღაცებს ვარ დაჭირდეს აუცილებელია რომ 1-2 კვირა მაინც მოხდეს ამორსულობის პროლონგირება, ანუ ვადაში ასე თქვა გაწევა, რომ 36 კვირა დაამთავროს და მერე უკვე დროული ახალშობილი მიიღოს მისმა ექიმმა, სადაც აპირებს შობიარობას კავტონი ნელი. მაცაც ოქწეს გამარჯობა ვარ 33 კვირის ყელის სიგრძე მაქვს 20 მმ სიმწიფის ხარისხი პირველი ნუ სიმწიფის ხარისხია საუბარი პაციენტის სიმწიფეზეა საუბარი ამას მე კავშირი რომ მოვჩები კითვის ამ შეკითხვის არის ვიკეთე რომ უპროჟესტანსო და ძირდა და ვიცავ წოლით რეჟიმს მაინტერესებს სიმწიფის ხარისხი განსაზღვრავს შობიარობის დაჩქარებას თუ ყელის სიგრძე ორივე განსაზღვრავს ნაადრევ შობიარობის დაწყებას, როგორც სიმწიფის ხარისხი, ასევე ყელის სიგრძე. ამ შემთხვევაში საშუალო ყელი საკმაოდ დამოკლებულია 33 კვირისათვის და ნუ პირველი ხარისხი ნორმალურად შეიძლება ჩავთვალოთ, მაგრამ აქ კარგი იქნება ყოფილიყო 0.1. მაგრამ პირველი ხარისხი მაინდამაინც არა, ყელის სიგრძე, მაგრამ თქვა უნდა საკმაოდ მოკლეა და იმ შეკითხვას თუ განსაზღვრავს თუ არა ას პლაცენტის სიმწიფის ხარისხი და თუ ყელის სიგრძეო ესე ნადრევ შობიარობას აქ ამ შემთხვევაში ორივე როგორც წესი განსაზღვრავს თუ ორივე მომატებულია მაგალითად სიმწიფის ხარისხი გახლავთ მეორე 33 კვირაზე მაგალითად ან მესამე საერთოდ და ყელი იგივე 20 მმ ან 18 მმ და უფრო ნაკლები ეს აქ რა თქმა უნდა გვაქვს ესე იგი ნაადრევი მშობიარობის რისკი და უცბად უნდა მიმართოს ესეთმა პაციენტმა ექიმ მიან გინეკოლოგს. ნინი მოგწერა, ნინი ნიკო, აგვარი არ წერია და პოლონდე წავიკითხე, დიდი მადლობა რომ გიყურებ. გამარჯობა, როდესაც ორსულობა კარგად მიმდინარეობს, რამ შეიძლება გამოიწვიოს ნაყოფის გულის გაჩერება 32 კვირაზე. სამწუხაროდ ხავდო ნინი ამაზე ამ შეკითხვაზე კონკრეტულ პასუხს ვერ გაცემთ, იმიტომ რომ აი რამ შეიძლება გამოიწვიოს აქაც რაობიკი ფაქტორია ხანდახან არის ხოლმე რომ აი ეს შეკითხვა ჩვენთანაც კი უპასუხოთ ჩვენთვისაც კი უპასუხოთ რჩება იმიტომ რომ აი 32 როცა ყველაფერი კარგად მიმდინარეობს რამ გამოიწვია ნაყოფის გულის ცემის შეჩერება ეს
ცოტა ჩვენთვის ასე ვთქვათ, შეკითხვის ნიშნები ბევრი ჩდება ხოლმე. Აი არის ხოლმე, აი წინა კითხვა რო წავიკითხე მე ქალბატონელის, აი მაგალითად არის ერთჯერადი მარგუჟიანკისაზე, ეს ამანაც შეიძლება. Ან ძალიან მოძრაობს აქტიური არ შეიძლება მაგალითად ქრონიკული ჰიპოქსია, მე მწვავე ჰიპოქსია განავითაროს და შეცდას გულისება. Აი ეს რა ბევრი ფაქტორია და ასე ერთ ფაქტორზე, ერთ იმაზე მე ვერ გეტყვით, სამწუხაროდ რა. Tu ram raițuieș na copii bunici să mi se cerepas, an na copii sigur să am zucarut. Ei capțeș, gama juba, sami tu își gavi că te saci isro, ta așa vei lua de bude cei zori de gata mista, șe izle baro morsula de bude, dar tu șelva să risco cam cam aricne magacena. Ki, rat cam da, șe să zle belia, sami tu își gavi că te una, ei istalze, isel dat ge sorsuloba. Შეიძლება და შესაძლებელია აბსოლუტურად. Ეხლა წარგითხავთ ამან თქვენ მოწერილსაც. Აბსოლუტურად შეიძლება და ეხლა იცით რა არის სარისკო არის თუ არა ეხლა ესე არ ხდება რა პრაქტიკაში მე ძალიან ბევრი მქონია რომ აი 10-15 წლის წინ ნაკეისრალი რომელსაც გავუკეთებია საკეისრო ყვეთა მისი მოთხოვნით იმ დორჩენება არ გახლავთ მოგეხსენებათ გუნახია ესეთი გათხელებული საშუალოს კედელი რო ფაქტიურად სანაყოფე გარს ეჭირა ხოლმე სანაყოფე ნაყოფის თავი და ნაყოფის თავზე თმები ჩვეულებრივად ჩანდა ფერიც კი ჩანდა ხოლმე თმების ისეთ ხელი ნაწებული იყო ხოლმე მაგრამ ეს არ არის რა თქმა უნდა ესე რომ აი სამი თვის წინ ნაკეისრალი ყველამ აბსოლუტურად უნდა შეწყვიტოს ორსულობა რა თქმა უნდა მე ამის აბსოლუტურად წინამდები ვარ და კიდევ ერთხელ გავმეორებ რომ ალბათ ეხლა გავცემ შეკითხვებს შემოვიდა და ამას დავამთავრებ. Კიდევ ერთი გავამეორებ 21 საუკუნეში არასასურველი ურსულობა ეს დანაშაულია აბსოლუტურად, იმიტომ რომ იმდენი პრეპარატი არსებობს და იმდენი მეთოდი არსებობს, რომ არ დადგეს ის ურსულობა, რომელიც პაციენტს არ ნებავს, ხო, ვიდრე აბორტის გაკეთებისა. მე სასტიკი წინააღმდეგი ვარ აბორტის კიდევ ერთხელ ვიძახი და მე მოუწოდებ პაციენტებს, რომ აბორტის ნაცვლად ან დაიცვან თავი, ან თუ დაფეხმძიმდებიან, ღმერთმა ეს ნება მიცა მათ და ეს ძალიან მძიმეა რა მოკლედ ახლა მე არ ვისაუბრებ რა თქმა უნდა ეს უფრო მამაობიდან სასაუბროა, მაგრამ მე როგორც ექიმი სასტიკი წინააღმდეგი ვარ აბორტისა. თამუნამ მოგწერა, დიდი მადლობა. მე მიყვარს იმედის კლინიკა. მადლობა, რომ არსებობთ. მადლობა ჩემს გინეკოლოგს, ბატონ გიგა გურასპაშვილს, თავისი საქმის სპეციალისტია. მადლობა თქვენ, ბატონ თამუნა. რიტა წერს, გამარჯობა საკეისო, მადლობა რიტა რო წერ. გამარჯობა საკეისო, ყვეთა რამდენ კვირაზე კეთდება? მესამე საკეისოს ვიკეთებ თქვენს კლინიკაში. Ну, როგორც წესი, ქავატორი და გეგმიური საკეისო ყვეთა, თქვენ გეგმიური საკეისო ყვეთა გეკუთვნით, კეთდება 22-ის 39 კვირაზე, თუ რა თქმა უნდა, თქვენი საშუალოს ნაწილური ითბენს, ასე ვთქვა და ძალიან გათხელებული არ არის, რომ 39 კვირაზე მაქსიმალ მიგიყვანო. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ გეგმიური საკეისო ყვეთა მაგალითად რო დაინიშნება რაღაცა რიცხვი, თქვენ 39 კვირაზე და დაგეცხოთ რამოდენიმე ხნით ადრე, რომ აუცილებლად უნდა ველოდოთ დაგეგმიო რიცხვს. Tore ასე საკეისო ყვეთა გეგმიური აუცილებლად კეთება 29 კვირას. Თუ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თქვენი ნაწილური, ან ის ადგილი, სადაც ორჯერ გაიკვეთა საშუალოსნო და მერე გაიკერა შეფოსტა ბუნებრივია, ითბენს მისი სისქე, ითბენს 29 კვირამდე. წარმატებებს ვისურვებ. ნანა წერს, გამარჯობა, მაინტერესებს დაურსულობა რა პერიოდში არის შესაძლებელი სხვადასხვა ინფორმაცია ვნახე. მაგალითად, ოვულაციის დღეს სანამ იქნება 5 დღით ადრე, ან ოვულაციის დღესო და როგორ არის ანუ ციკლის დამთავრება, მე რამდენი დღე შეიძლება დაუსრულების შანსი მაღალი იყოს. რა პერიოდში და აუცილებლად ივნისში. რა პერიოდში დაუსრულება შესაძლებელი? Ну, როგორც წესი, ასე ვავიღოთ ხალხურად რო გითხრათ, ხო? Და ძალიან მედიცინის ენაზე არ გადაგღალოთ. Ай кавтон нана თუ გიყურებს და მითუმეტეს кавтон нана менструაციის დამთავრებიდან 1 კვირის რადიუსში და менструაციის დამთავრე დაწყებამდე 1 კვირის 1 კვირა რჩება აი ამ პერიოდში როგორც წესხომე აი ეს არის რას ეძახიან აღარ მახსოვს
ხალხუათ ეძახიან, ასე იცავენ ხოლმე პაციენტები თავს არასასურველ ოსლობიდან, ანუ მენსტრუაციიდან ერთი კვირა დამთავრდება და მენსტრუაციამდე ერთი კვირა. აი ამ შუალედში უკვე ჩვეულებრივად შესაძლებელია ხოლმე დაფიღვძიმა, თუმცა ამას მე არ ვემხრობი მაინდამაინც, იმიტომ რომ ცოტა ისეთი ორთოდოქსული არის ჩვენი ნიანობა, ორთოდოქსული ასე ვთქვათ, მეცნიერება გახლავთ, მაგრამ აი რეპროდუქტოლოგია ისეთი მომენტია ხოლმე, რომ ორჯერ ორი ოთხი არ ჩვენ საქმეში და არც ამაში სამწუხაროდ არ არის ხოლმე. ხანდახან საბედნიეროდ არის, რომ ორჯერ ორი ოთხი არ არის. გამარჯობა ნინო წელს, გამარჯობა, ვარ 26 კვირის ორსული, მიბუჟდება ხელები და მაქვს მუხლის ქვედა კიდურების ტკივილი ზოგჯერ. ანალიზებით ყველაფერს მომაშნოთ, რა შეიძლება იყოს მიზეზი, გმადლობთ. Ну ха, ხელების დაბუჟება, ჩვენ რამოდენიმე ორი გადაცემის წინ მეგონი რაღაცა მსგავსი მომენტი იყო და ძალიან ბევრი ჩემ პაციენტსაც აქვს ხოლმე ესეთი კითხვა, რომ მიგუჟდება ხელები, მაგრამ კოაგულოგრამა მაგალითად ნორმის ფარგლებშია. სიცხის ანალიზი, შარის ანალიზი, შარში ცილა არ არის, აბსოლუტურად ყველაფერი ნორმაშია. აი ეს მომენტი ხოლმე არის, როდესაც ორსულობა ნემნელა ვადაში იზრდება, შესაბამისად საშულოსნოც იზრდება მოცულობაში და არის ხოლმე ზეწოლა. ხა 26 კვირა დიდი ზეწოლა არ არის, ამიტომ ხანდახან აქვს ეს პრობლემა კაროტონინოს, ასე რომ პრობლემას არ წარმოადგენს, როდესაც ანალიზები არის ნორმა. როდესაც არ შეიძლება აქ რაღაც მომენტში უხრის ქვედა კიდურების ტკივილი ზოგჯერ რევმატიული ნაკლებად, იმიტომ ხა წესით უსმობის დროს იცის ხოლმე, ხას უსვა, მაგრამ არა ხშირად. ასე რომ დიდი საშიშროებას არ წარმოადგენს ეს პრობლემა. მარიამი წელს, გამარჯობა, 32 კვირაზე გავიკეთე ეხოსკოპია და რადიოლოგმა მითხრა, რომ ყველაფერი ნორმაშია. მხოლოდ მუცლის ზომა ცოტა პატარაო. მაინტერესებს რა შეიძლება გამოიწვიოს, ან სამომავლოდ რა შეიძლება გამოიწვიოს მუცლის ზომის სიმცირე. ან რით შემიძლია დავიხმარო, რომ ნორმაში ქონდეს პატარა. ზოგადად რაზე მიუთითებს ეს შემთხვევა? ესეც კარგი შეკითხვა გახლავთ, იმიტომ რომ ხანდახან ხდება ხოლმე, რომ ეხლა ვე სოფი გაცემ პასოს, დიდი მადლობა შეკითხვისათვის. მაგრამ აი ამ შეკითხვას გავცემი ხა, რაც დაგვისვეს აქ და შემდეგ ახსნა დაგიბრუნდებით. ხა მუცელი პატარაა თუ მუცელი დიდია, ეს მომენტი, ნუ პატარა დიდ პრობლემას არაფერს არ წარმოადგენს, იმიტომ შეიძლება ელემენტარულად ნორმალად ვერ გაიზომა მუცლის გარშემო წერილობა, იმიტომ რომ ნაყოფი სხვა რაღაცთან სხვანაირი მდებარეობა ჰქონდა, სხვანაირად იჯდა. და შესაბამისად ეს პრობლემა რითი შეიძლება დაეხმარო? ხო მუცლად ყოფნის დროს ვერაფერთვე დაეხმარება პაციენტი მის პიმშოს, ასე ნაყოფს ექსკავატორი, მაგრამ აი უკვე რო დაიბადება მე შემოწმება ხო რამე ხوارა პრობლემა. ეხა მეუბრუნდეთ ჩვენ კალბატონ სოფის და მე კიდე თიდან მოგწერა, ვიკითხავ თინას დიდი სიყვარული. საუკეთესო პინკა და ბუკა ექიმიო, ვა, ჩემზე წერენ, ხედავდნენ საუკეთესო სხვებზე არ წერენ მარტო. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ წარმატებს გისურვებთო. დიდი მადლობა, რომ გიყურებ და ასევე წარმატებებს გისურვებ და მოგიკითხავთ დიდი სიყვარულით კაბატონო თინა. სოფის შეკითხვას რაც შეეხება, გამარჯობა, კიდევ ერთხელ გამარჯობა სოფიკო. პირველი ფიზიოლოგიური მშობიერობა ძალიან კარგად მახსენდება თქვენთან. ვა. ჩემთანაც. ველოდე მეურ და ისე თქვენთან მოვიდან მოგზანდით. მაქვს თირკმელზე პატარა ზომის კისტა. უროლოგიურად გადავამოწმეთ და მითხრეს არ შეგიშლოს ხელსო მშობიერობაში. თქვენი აზრი მაინტერესებს, თუ ყოლიათ გავსი პაციენტი და შექმნია თუ არა პრობლემა? მადლობა. დიდი მადლობა სოფი. არანაირ პრობლემას შენი თირკმის კისტა არ წარმოადგენს, ანუ წინამორბედი ჩვენობა ფიზიოლოგიური მშობიერობისა ნამდვილად არ გახლავთ. ასე რომ რა თქმა უნდა, ყოლია ასეთი პაციენტებით ცოტა უფრო სხვა პათოლოგიებითაც, მაგრამ ფიზიოლოგიური მშობიერობას რა თქმა უნდა ხელს ეს არაფერს არ უშვებს. ასე რომ მალე მომძანდი და დაგვიგმოთ შენ ნოდისმა მშობიერობ. ნახოთ. არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს, ნუ გეშინია, ჩვეულებრივად ფიზიოლოგიური მშობიერობა უნდა იმშობიერო პირველი თან მით უმეტეს ამშობიერები ხარ. არანაირი პრობლემა აქვს. ვა, ლელა წერს დიდი მოკითხვა ქალბატონ ლელას, ყველაზე მაგარი გუნდი და საუკეთესო ბუკა ექიმიო მიყარხართ. ვა, რომ შენს მომწერე რა და დიდი მადლობა ლელას. ახლა აქ სად ვიყავით ჩვენ? აჰ, მაკას, მაკასები ყარ გავცე.
გამარჯობა, გთხოვთ, მიპასუხოთ. ადენო მიოზი შეუშლის ხელს ორსულობას ნაკლებად. Ეს მოკლედ, იმიტომ ძალიან მოკლედ შეკითხვა. ნაკლებად შეუქმნის ადენო მიოზი ხელს ორსულობას, თუმცა ორსულობამდე მაინც რო კუნალობის კურსი ტარდება ადენო მიოზე ჩეორიულივა, აქ ეხა არის დაახლოებით აი 70-30%-ზე რა. წესი და უნდა შეუქმნას როგორც წესი ხოლმე, უბრალოდ კარგი იქნება თუ ადენო მიოზის შემთხვევაში რა არის დადგენილი, მაინც ჩაიტარებს ქაბოთონი მაკა შესაბამის ჰორმონალურ კუნალობას და მერე დაგეგმოს უკვე ორსულობას. ელისო წერს, გამარჯობა, ვარ 34 კილოს ორსული, ბავშვს აქვს შემოხვალ ჭიპლარი კისერზე. ერთჯერადან არ ამჯობდა გამბრიალ საშიშე, რომ მითხრა ძალიან ნერვიულო. ელისოს გავცემ პასუხს იმას, რომ შემოხვეული ჭიპლარი რო ვთქვათ ეხლა ხო დაახლოებით 80 ეს რა თქმა უნდა ეს სტატისტიკა არ მაქვს გაკეთებული ეს უბრალოდ დაახლოებით ვიძახი დაახლოებით 90% ორსულებისა პირველ ორსული ქანს მეორე თითქმის ყველას რატომღაც არ ვიცი რატო ოღონდ რატომღაც აღინიშნება თხობა ჭიპლარის შემოხვევა კისერზე უფრო ნანდრევ ასახში ეხლა ეს 34 კვირის არის შესაბამისად ეს რო ვთქვა რომ ძალიან სახარბიელო და უი რა კარგია ჩემ შვილს ანუ ჩემ ნაყოფს ასე ვქვა შემოხვევა ჭიპლარი და ვიხუნაო და ტაში უკრა და ასე არ არის რა თქმა უნდა თუმცა ამისი პრევენცია იმისა რომ ორსულობის დროს ნებისმიერ კვირაზე ნებისმიერ ვადაზე ხო უფრო აი 25 კვირიდან ზევით 30 კვირიდან უფრო ზევით რომ ჭიპლარი არ შემოხვევს ესეთი რამე არ არსებობს ასეთი არც მედიკამენტია არც ვარჯიშია არაფერია ასეთი არ არსებობს პრევენციული გზობა რომ ჭიპლარი არ შემოხვევს თუმცა ამ დროს როდესაც ვერიფიცირებულია რომ ნაყოფს აქვს ჭიპლარის ერთჯერადი იქნება ეს ორჯერადი შემოხვევა ჭიდრო იქნება თუ ეს არამჭიდრო განსაკუთრებულს ეხოსკოპიის მისწრეს რომ არის ჭიდრო შემოხვევა აუცილებელია რომ ყურადღება გავამახვილოთ ხოლმე მაგალითად ნაყოფის კარდიოტოკოგრაფიულ კვლევაზე მაგალითად ეკოსკოპიურად ხო ნაყოფის მოძრაობაზე ვთქვით ყოველდღე ეკოსკოპიას ხوار გაიგებს პაციენტი ნაყოფის მოძრაობაზე არ უნდა იყოს ძალიან აქტიური და არ უნდა იყოს ახლონა დუმე აი ეს პრობლემებია და ასე რომ ნერვიულობას აქ ამ შემთხვევაში აზრი არ აქვს უბრალოდ უნდა დავაკვირდეთ ამ ყველაფერს რაც მე გითხარით ვერო წეს დიდი მადლობა შეკითხვისათვის გამარჯობა გვარმა მუკა გამარჯობა ხშირად გიყურებთ იტალიიდანო ბონჯორნო დიდი მადლობა რომ ჩვენი აქტიური მაყურებელი ხართ ვერიკო წარმატებს გისურვებთ ახალი ორსული ვარ დღეების 4 დღეა კოვიდი დამემართა და გართულებები არაფერი არ მაქვს თავს კარგავ ზომ სანამ კონსულტაციაზე მივალ მითხარით რომ საშიში რომ საშიში ხომ არაფერიაო ვერო ანუ საშიში არ არის არაფერი იმიტომ ეხლა ამ მედიკამენტი და არაფერი არ ჭირდება უბრალოდ ორსულობა ისეთი მომენტია რა კოვიდი აი ცოტა ადრე ანუ თქვენ ეხლა ძანდე 4 დღეო რა ახალი ორსული ძანდებიო პატარა ორსულისთვის ხო ოდნავ ასე ვთქვათ არასახარბიელოა კოვიდის შეხვედრა იმიტომ რომ მაინც იქ ემბრიოგენეზი ხდება სხვა ცვლილებები ხდება ორგანიზმში და ამას როგორ ანერ შეხვდება ეს უკვე ორგანიზმია დამოკიდებულ თუმცა საშიში მაინდამაინც დიდად არ არის და უკვე კოვიდი ფაქტიურად ეხლანდელი რაც არის ფაქტიურად იქ იქცა უკვე გრიპად ასე ვთქვა და თუ მანამდე თქვენ რამე კოაგულოპათია ან ასეთი რაღაც პრობლემები მანამდე არ ქონდათ კოვიდამდე და ორსულობამდე ხო აქ დიდ საშიშროებას არ წარმოადგენს თუმცა მინდა გითხრათ რომ არასახარბიელოა და ცოტა საყურადღებო მდგომარეობა არის ამიტომ ჯობია რომ აი კოვიდს როგორც კი გადაიტანდა ღმერთმა ჯანმრთელად გამოყოფოდა მალე გამოგაჯანმრთელოთ აუცილებლად გაიგეთოთ მიბზანდეთ უკვე ექიმთან და შესაბამისი კვლევები ჩაიტავთ თუ პირველ რიგში რა თქმა უნდა გაიგეთოთ კოაგულოგრამა ანუ ეხლა იტალიაში დედიმერი რამდენად კეთდება მაგრამ კოაგულოგრამა ყველგან კეთდება და ეხლა იტალიაში სავარაუდოდ დედიმერიანი კოაგულოგრამა იქნება რომ უბრალოდ ვერიფიცირებული იქნას იქ რამე კოაგულოპათია ხო არ დაგიტოვათ ამ კოვიდმა და მაინც ეცადეთ რომ ამ კოვიდის მდგომარეობაში ხა მაინდამაინც სწორითი რეჟიმი ისედაც მოგეხსენებათ ხო არ ვარგა უფრო რაც უფრო მეტად აქტიური იქნებით უფრო კარგია მაგრამ ძალიან არ უნდა გადაიღალოთ რომ არ დაიწყოს საშუალოსნოს მაგალითად ტონუსი ხო ამიტომ კარგი იქნება როგორც კი დაამთავროთ ამ კოვიდს მოიხდით ჯანმრთელობას ისურვებთ კიდევ ერთხელ მიმართოთ უკვე ექიმს და დიდი მადლობა რომ ვიყურებთ შორეული იტალიიდან
Nemit წელს გამარჯობა ორსულობის დროს სისხლის საერთო ანალიზის ნორმები განსხვავებულია, ვანდოთ. Ара, არანაირად არ არის განსხვავებული. Ხო, კაი, პასუხი გავცხადე. Ара. Ва. Სოფი გოწერს, ეს აუცილებლად გვარიც უნდა თქვა, იმიტომ რომ მე სოფო მახსოვს, სოფო გორდეზიანი წერს. Didi mădlova, Sofi, mădlova șen. Mă se gătgăti, uzlierese echimebi, tkvenit midga sicoțleo meo. Uzlierese profesorebi, kia gabriții, odaze magari echimi, sa ime educați. Gai hale, Sofo, mec mahsofar, raudem gasa cu lița nu os, da, didi mădlova roc țăr, da, didi mădlova roc șen, ai adamia, ai sa ime dar se vă vei. Dar cu ală, didi mădlova, bătom kia sa Vreau să zic, m-am luat de auzivat, ca control de bio, ca i haleveri, kide vechel, didi m-am luat, tan, Napoli, da, ce, sa cum ar fi pe multe zgomote, tan, Napoli, sme, te tipul ce m-a tivare. Ca i hale, didi m-am luat, ro, asta e activ rot. Ho, ha, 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 შეიძლება მაგალითად ლეიკოციტოზი ლეიკოციტები ხა ნორმა არის 10000 ისეც და ორსულობის დროსა და არორსულობის დროსა. ასევე ნორმა მაგალითად ჰემოგლობინ ანუ აბსოლუტურად ერთი იგივეა რა. აქ არანაირად არ განსხვავდება ეს ნორმა. ან აქვს ეს გამარჯობა მწვავე მწვავე მენსტრუალური კივილი ნორმალურია დედაც ასე იყო ჩემს ასაკში გამოყოჩების გარაშე ვერ უძლებ. არა მწვავე მენსტრუალური კივილი ნორმალური ნამდვილად არ ითვლება. Ისე სოფი გოგწერს გორდეზიან შემოგეულე უფალი ფარავდეთ მუდამ დიდი მადლობაო. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობაო რომ შენ არის ადამიანები ასე უნდა რომელთან ჯანმრთელად გაყოფოს და ბედნიერად შენს ოჯახთან ერთად. Ან წავა მისტრალცულ ტკივილი მოასწავებს იმას რომ შეიძლება იყოს მცირე მენჯის ზღვის ენდომეტრიოზი. Ეს ნორმად რა თქმა უნდა არ ითვლება რომელმაც შეიძლება გაიაროთ ეხლა ვე გაცემ პასუხს. Რომელმაც შეიძლება მაგალითად გათხოვების მერე, ანუ მოდესაც მორჩება უკვე ეს ჩამოყალიბების პროცესი და გადადეხის ასაკი, შემდეგ შეიძლება უკვე ამან რაღაც მომენტი შეიცვალოს და უკვე ჩადგეს მენსტრუალური ციკლი თავის ნორმაში და ტკივნეული არ იყოს. Ისე მინიკწეს აუცილებლად უნდა გაუცე მინიკოს პასუხი. ბოდიში კიდევ ერთს გითხავთ, მაქვს ქრონიკული ციტომეგალო ვირუსი. Amit om da gupoli cu napapi, o zdaur cu manam, o zda thome cu is, manam de raimit suleba arikne boda, sana makam de mo mi vidodi, poloski zalian ce supe bule amoi pares da gupoli napapi. În citrari, cronicul, robot se seha cronicul, cito megalovirus, an G-forma, odi ta se pa G-forma, problema s-o sloba și n-am duat hartă, nu am gândit scomir, robot se si. Asero, manam de ragața auțiilor de rame ichne vor, dar n-am luat verde, cu ce am doro, ce am tins nelia, am tema de sauba, am doro, arvor cea ce duli rahteba, auții la analize, bi, o izgam mohta, asero, nu și așa pe bolii ichne vor, dar atunci am dat acopul, dar acopul, dar acopul, mi doro, ichne vor, ichne si vor, dar acopul, ichne vor, ca eu îi grizam ichne vor, dar acolo, ce s-a luat, mi s-a deșe și pe bolii ichne vor, dar ragaț în moment ce vom, italian, dar vor procent și șerbe, citomegalovirus, se etepti, გართულებაც ყოფილიყო, თუმცა და ქრონიკული ფორმა, ჯი ფორმა, როგორც წესი ხოლმე ორსულობაში პრობლემას არ უქმნის, მაგრამ იქ არის კიდე მაჩვენებლები, რაც აუცილებლად უნდა შემოწმდეს ამ ჯი ფორმის მაჩვენებლები და აი შემდეგ თუ დაასანიშნა კურნალობა, დაინიშნოს კურნალობა. ხანდახან ხან ხდება ხოლმე, რომ პაციენტს აბსოლუტურად არაფერი არ აქვს, მაგრამ სამწუხაროდ ხდება ნაყოფის გულისცემის შეჩერება, ანუ ნაყოფის საშოშოში და სიკვდილი. Ისევ სოფი კოგწეს გორდეზიანი, დიდი მადლობა გაიხარე და Mă interesează, mă interesează. Ici, spinalul s-a dus gamit, ai să-l gândi ceva, dar așa el va ipos. Să cum am gândit ca dar, didi m-a globat de fel. Ese ham, ce o lucru, ese că organizează, am uite de lucru, sunt picura. Zog zgada, zdi supromale, zog să am de mehanic, ce bai, da ne-mi s-a risat ghilia, ta ragaț la omice, s-a zurgeze, mihnobi dros, mă gândi de anul ragaț. Chelis mă hodris dros, tu dați, tu i cam de rau, tu le beca zog de aria, mi se temiro. Teoriul e hoza internet, zugsuga, se sa pamisa, a este momentul și el va ieși hoza, sa și și n-am duat dar da haos, sa și și arare, to este sa n-am nimsari za adgili, sa dați ușual, ger,
nemsi gaketa, gautkivareba da mere tsavida ukve es spinalul gautkivareba. Kho shesabamisat minitsves didi madlobao, madloba tken Niniko da zarmatebas da gisurobda, ratkomda chamtelobas pirolikshi. Shesabamisat sofies didi problema. Ar ari amis ashegeshindes es chorobri momenti ara da kidev ertkhlam zogs gadazdis ერთვეში ზოგს წლები ჭირდება რომ ეს ნანემსარი რაღაც მომენტში მტკივნეული არ იყოს, ასე რომ დიდად პრობლემური არ არის. Თუ ეს გაგრძელდა რამოდენიმე ხანი, მე მომზადდი და ნახავთ მე ვინც გააკეთა ჩვენთან, ნახავთ ვინ გააკეთა ეს ფინალური გაუთქვარება და გაგასაუბრებთ, შეიძლება რაღაცა მექანიკური რაღაცა დაჭირდეს, მაგრამ რაღაცა და ჩვეულებრივად მოგვარდეს. თუმცა დიდ პრობლემას ეს არ წარმოადგენს. დიდი მადლობა რომ აქტიურობთ. Salutaui, Levan. Gamarjoba Darijan. Ești gamarjoba, vă rog, dau ce scuti tu iar, asta mi-o biare. Nestuația ce o lubri maps. Ahla, ori de sin, si scli gamo mi vida, ca o gau de unda merga ce da. Dreski de dres, dreski de o. Verme tu te si brali, da. Va. Ce le va întrebari? Sopico, Mardova, Didio, Gaiharito, Asevi, Gaiharita, Mardova, că de vreo ce. Შეიძლება უბრალოდ менструация დამთავრდა. ოვიდრის სინოქსი ეს დავინდაო. შეიძლება менструация გეცხება, ანუ ათებადი პროცესი იყო და менструация ეცხება. ქალთო დარჩა დიდი პრობლემა საწარმოდეს უბრალოდ შემდეგ менструацияზე უნდა დააკვირდეთ როგორ გექნება. ნათი აქვს ეს გამარჯობა ციკლის მეთორმეტე დღეს ენდომეტრიუმის სისქე იყო 4.7. Vici rom norma ara iz ushliska ushliska za usloba ze fakti da ramera tuat pavs domareba dida darabes ar ushlis anu unda davelodot endometrium siske normashia rato ara arapeli normal ara iz rato ara iz normaluria 5-amde ya faktiva da normaluri gakhla nu ujobes ikneva ro es igos sadats 7 da akhlo 6 7 anu pro 7 magram aranai problemas ar tsarmondges es tavisit mere gaskhelgeba da aranai ca rtulat gomareoba ar ari aktualobrat osloba dabgeba nu shesavamisi padara khelis tsakris shemdgom da es jirdeba kalto nati ra shetoba nan gaqzes konsultatsia 11 kvirna 13 kviramde ya otsilobel tu 14 kviramde kisis naochebis dasatvalieroba madloba nan gas tu gviqurebs nan gas vetqvi ro konsultatsia saitot rogorski saitot mitqvi a rogor khteba konsultatsia saitot ხდება როგორც კი პაციენტი გადაუხდება менструალური ფუნქცია ან менструация აი ნანუკა რასაც წერთ ეხლა მე მგონი იგივეს კითხულობდი და მე მგონი ნანუკა გიყურებს აი მე მგონი თქვენ შეკითხვას კითხულობდი აი ზუსტად 14 კვირამდეო აი ნანუკა ახაც წავიკითხავ რაც მოგწერა გამარჯობა კისის დაუჯერე ხოსკოპია 14 კვირაზე დაგვიანებულად ითვლება მადლობა ара 14 კვირაზე არ ხდება დაგვიანებულად უბრალოდ უმჯობესია ხოლმე რომ პირველი ეს ნაუჯზე გაკეთეს 12-13 კვირაზე თუმცა 14 კვირაზე დაგვიანებული დიდად არ არის ანუ შესაბამისად იმედია მე მგონი თქვენ შეკითხვას კითხულობ ნანუკა რომ 14 კვირიდან 13 კვირამდეო და ბარი დაუბრუნდები რომ გავშალოთ ეს თემა კონსულტაციები და გვიყურებენ ახლა პაციენტები და შეიძლება მათაც აინტერესებს კონსულტაციაზე მისვლა ხდება იქითა როდესაც ესე იგი გადაუხდება ქალბატონს менструალური менструация, გაიკეთებს ორსულობის ტესტს, აი ორ კვირაში მე უნდა გადაიმიბძანეს ეგ და გადაიმოს ეხოსკოპიურად ეს იყოს დაბგერილი ხუშია თუ არა ეს ორსულობა. თორემ რაც შეიძლება ნანუკას შეკითხვაზე 14 კვირაზე დაგვიანებულად დიდად არ ითვლება, თუმცა უმჯობესი არის ხოლმე რომ გაკეთდეს ორსულობის 12 კვირის ბოლოს, აი 12-13 კვირის დასაწყისში. თუმცა 14 კვირას დიდი დაგმიანებული არ არის და ჩაურობთ გაკეთება და ინახება ეს ისის დაუჭი. წარმოდებებს ვისურვებ სოფო ეს წინამორბედი არის რაღაცა შევა ჩვენი კომპიუტერი მაგრამ არ უშავს. ქეთევანმაც მოგწერა იმედია ქეთიჩ ვიყურებს ვარ 24 წლის და მენოპაუზა მაქვს. რამდენჯერმე ვიმკურნალე და ისე ვისეთი შედეგია მაინტერესებს ექვემდებარება მკურნალობას. იცით რა არის ქალბატონ ქეთევან თუ გვიყურებთ როგორ წესი ახლა თუ მენოპაუზა უკვე დადგა და რამოდენიმეჯერ ჩაიტარა კონსულტაციური მკურნალობა ესე იგი თქვენთან ადრე დაიწყო მენოპაუზა და აქ მკურნალობას უკვე აღარ დაექვემდებარება თქვენი მდგომარეობა სამწუხაროდ მაგა მოგწერა გამარჯობა წინ წლის აპრილში ექოსკოპია მაჩვენა წარილი საავადმყოფო ბუდე
anu mitres bush namkera. Gamiketes gamokhekva mere analiz gaviketet da uarpopiti momevda. Isev rom davgvimo orslova ras michet ra analizebi gavikontrolo. Orslova saetot dai namtam me varo kio didi madloba taro guiqureb tanu tsev da taro elodebi chven pasukhevs ase ro namka tsme isev kidev da kidev ertkhel gaaktsemt pasukhso to tken kvirazze. Ujobesia, tormet, cu iaze, inahos, isis, nauci, mar tot cu iaze, diga, da, mi-a luat, are pleba, se rog, ai ghete, pe scopie, da, și de vodă, da, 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 la peri, inaheba. La ce trebuie, ma, ca problema s-a rog, am mers puș, pe puș, n-am peri, s-a tot puș, n-am peri, rog, s-a arit, rog, s-a obar, e sau s-a obar, ceva, cam o pechili, analizis, da, te șua, da, ichidea, nu, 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 puș, n-am peri, tu are, mai fada, e parus, o, supăla, Tunca da, am și eu așa, ară pe ridi, de analize, ar ce deva, mă gândesc, dacă nu o să obișnuiesc, dacă e mazia, măcar asta tu ceri. Ac un job este icne, mă rog, să n-am dat, e mă tot, slobă, zgai că tot. Torcim pe CFZ, analize, pe pare să brigi cu ali, torcim pe CFZ, este sam, este o tri, am trebuit să se mă bucur, pare să brigi cu ali, da, e de ok, mă tot, o să obișnuiesc, dar e mare, ba. Principiul și S, bolo, proșec, e cu ali, da, trebuie să acum, dinamii organizate, mă. Am uvidat, vidim adloba, ce a urebluit, sunt inci acti ured, da upro, da upro, imedi maxulo, rad droga, ce e ceva, ce e maxulo, ce e gadat, ce e upro, da upro, iacti ured, me, temši dobe, bi, ce e neko, hșabatam de, cla, torme, cadze, ca o te terši, ce e neki, kviri sot hșabat, dar august, da, gianu se, cava raudut, an vaginiti, an vulviti, nu, nahă, trebuie să spun, pacientul e tema, kide veti, e tema, romulzec, visau, teorie, de ce tu te-am da, ugur de bitcoin, e ce kidhebs, robot, online režim, și ASV, eticul izgan, malbașim, kidhebs, romulzec, romulzec, ce nu suntem, ce nu pacientul. Și egal să ne întrebăm, ce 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 egal să ne întrebăm,